აქ ლაპარაკია მხოლოდ იმაზე, რომ იზრდება 40 ერთეული დეპუტატთა რაოდენობა და რამდენი იქნება პროპორციული წესდაცული არჩეული და რამდენი მაჟორიტარული. ეს არის ნათქვა. ბატონო დავით, მაგასაც ხო უნდა დავილაპარაკოთ. ჩვენ სალაპარაკო მაგიდაზე დაბრუნების საშუალება არ მოქვს. ხელისუფლებამ და ნაციონალურ მოძრაობამ როგორც ულტიმატუმი წარმოადგინა, რომ 24 საათში არ მოაწერთ, მაშინ ჩვენ ჩვენსაც გავიტანთ და საერთოდ აღარ შედგება მოლაპარაკება. აი თვითონ ეს ფორმაც არის რა თქმა უნდა ცინიკური, მაგრამ ამავდროულად საშუალებები მთლიანად მოლაპარაკების პროცესის გაგრძელების ამ ეტაპზე დახურეს. ეს იყო მიუღებელი ჩვენთვის. ამიტომაც მიუმართეთ, რომ მოდი დავждდეთ განვიხილოთ ყველა საკითხი. ჩვენ მზადა ვართ კომპრომისების, მაგრამ არა, მაგრამ ეს მოდის პირდაპირ მინდა გითხრა ჩემი მოსაზრება სააკაშვილისგან, იმიტომ რომ ჩვენ ძალიან შინაარსიანად საუბრობდით მარტის თვეში ნაციონალური მოძრაობის რიგ წარმომადგენლებთან, მაგრამ სწორედ სააკაშვილმა გააჩერა მაშინ ეს მოლაპარაკებები. დღესაც იგივე სიტუაცია. სააკაშვილი გახდა ბარიერი არამხოლოდ ჩემი გაგებით ქვეყნის განვითარებისთვის, არამედ თავად ნაციონალური მოძრაობის პოლიტიკური მომავლისთვისაც. იმიტომ რომ ის აჩერებს იმ ნაწილს იგივე შეთანხმებების მიღწევის, რომელიც ჩვენთვისაც ოპოზიციისთვისაც მნიშვნელოვანია და ნაციონალური მოძრაობის იმ ნაწილისთვისაც, რომელსაც მე ვთვლი მართლაც საღად, რომელსაც შეუძლია წინ გაიხედოს და დაინახოს, რომ სტაბილურ განვითარებას ქვეყნის ჭირდება შეთანხმებების მიღწევა პოლიტიკურ ძალებს შორის. დღეს სამწუხაროდ რა მნიშვნელობა აქვს ჩვენ ვისთანაც ქონდა საუბრები და ამ საუბარში დავინახეთ, რომ იყო სურვილი შეთანხმებებისკენ წავსულიყავით. არის ესეთი ჯგუფი, არის თვითონ ხელისუფლებაში ძალიან ბევრი წარმომადგენელი, რომელიც ესე ფიქრობს, მომავალზე ფიქრობს, თავისი ქვეყნის და საკუთარი პოლიტიკური პარტიის მომავალზეც. ამიტომ მე ერთი რამე მინდა თქვენი ეთერის საზოგადოებას უთხრა, რომ კატასტროფული არაფერი არ მომხდარა. ოპოზიციური რვიანი ფიქრობს ასე. ხო, არა, საზოგადოებაში არის ის, რომ რვიანი რომ დაიშალა, ეს არის ძალიან დიდი, ასე ვთქვათ, პოლიტიკური კატასტროფა. ეს არ არის პოლიტიკური კატასტროფა. მე არ მახსოვს, რომ ვიანს წარმოადგენას ელაპარაკოს, ვიანს ასოცირებს მანძილზე და არ ეთქვას, რომ ეს არის თემატური ერთობა აი ამ ერთ კონკრეტულ საკითხში. არა, არის საზოგადოების ნაწილში პოლიტიკური ბლოკი. ნაწილში ძალიან ემოციური დამოკიდებულება ამის მიმართ და მე მინდა უთხრა, რომ ამაში არაფერი კატასტროფული არ არის. ოპოზიციური რვიანი კი არ დაიშალა, არამედ ორი ჩვენი სუბიექტი გავიდა და დანარჩენი 6 ვაგრძელებთ ბრძოლას საარჩევნო გარემოს შეცვლისთვის. ერთი მომენტი, შედარება მინდა გავაკეთოთ. ერთი შედარება მინდა გავაკეთოთ თუ გითხრათ ოპოზიციური რვიანი ახლა გარდაიქმნება. მე შემიძლია ესეთი შედარებაც მოვიყვანო შესანიშნავ შვიდეულად. და ამ შვიდეულის მთავარი წამყვანი წევრი იქნება საზოგადოება, იქნება ხალხი, იქნება მოქალაქე. ახლა ორმა წევრმა გადაწყვიტა კალვერას პანდაში გადასვლა, მაგრამ ეს არაუშავს. გრძელდება კონკურენცია და ის ისტორია, როგორც დამთავრდა, თქვენ კარგად იცით და მე დარწმუნებული ვარ, გამარჯვები დასრულდა. მე უბრალოდ მაინც ვერ დავინახე საფუძველი, აი კარგად დასაბუთებული საფუძველი იმისა, რატო გეიმედება თქვენ საზოგადოების ხარდაჭერა ამ საკითხში. ეს არის ძალიან პოლიტიკური საკითხია, ხო? ეს არის ისეთი დღესასწაულია, რომლის აქტუალობის შეგრძნება კარგად შეუძლიათ მხოლოდ პოლიტიკოსებს და არა პოლიტიკით დაინტერესებულ მოქალაქეს. და ძალიან სწორი შენიშვნა გააკეთეთ ახლა დავით. ჩვენი ამოცანა იმიტომაც გახდა, სწორედ სამოქალაქო საზოგადოების მობილიზება. იმიტომაც ხვდებით ახლა ზეგაც გვაქვს შეხვედრა და მუდმივად საზოგადოებაში საზოგადოებრივი აზრის ჩამომყალი ბელ ადამიანებს, რომ კარგად გავაგებინოთ თითოეულ მოქალაქეს, ვიაროთ თითოეულ რეგიონში და გავაგებინოთ მათ, რას კარგად გააგებინოთ საააკაშვილი, სააკაშვილი, რას ართმევს, როდესაც არ თანხდება სამართლიან საარჩევნო სისტემას და მე დარწმუნებული ვარ, თქვენ შეიძლება არ გჯეროთ, მე დარწმუნებული ვარ, საზოგადოება სწორედ ეს ჭირდება. საზოგადოებაში დამთავრდა ლაპარაკები რევოლუციაზე და ძალადობრივ ცვლილებებზე. საზოგადოებას უნდა დაინახოს იმედი, რომ მისი ხმა იქნება გარანტირებული, არ დაიკარგება. და სწორედ ამის შეთავაზება გვინდა ჩვენ და ამაში პარტნიორობა სამოქალაქო საზოგადოებებს და ჩვენი ნამდვილად შედგება. ა კეთილი. მაგრამ რაც მე მაინც როც თქვენს და მეც უყურებთ ამ ქვეყანაში პოლიტიკოსების საზოგადოებასთან ურთიერთქმედების ისტორიას, ხო? და საზოგადოებაზე, ფართო საზოგადოებას გულისხმობ, მაინც სხვა მესიჯები ჭრის. მეორედ, კაი, თქვათ, მოიპოვეთ საზოგადოების სხვა მესიჯებს რას ეძახით? უფრო მარტივი, უფრო მარტივი. დაუკავშირებელი არაიმდენად სპეციფიკურად შედა პოლიტიკურ დღის წესრიგთან, ხო? ის რაც ვიმეორებ პოლიტიკოსებს ესმით უკეთ. მათ სხვა წუხილები აქვთ, ესე მგონი. არა, მე მათაც აბაუნდა სხვა არის და არა ის, რომ იცით შენი ხმა პროპორციულად უნდა აისახოს პარლამენტში. რა თქმა უნდა, მე გეთანხმები. მათ ხელისუფლებას არავინ არ ართმევს. ეუბნებიან წახვალ მისცემ ხმას, ვისაც შენ გინდა და ის ან გავა ან არ გავა. ორ რამეში გეთანხმებით. პირველი ის, რომ საზოგადოებას დღეს ყველაზე უფრო აინტერესებს ის შოვის თუ არის სამუშაო ადგილს. დღითი დღე ჩვენი მოქალაქეების
დიდი ნაწილი კარგავს სამუშაო ადგილს. ბიზნესის განვითარებისთვის არ არსებობს კონკურენტუნარიანი ანი გარემო, ამიტომ ბიზნესები იხურება, ამიტომ კარგავს ხალხი სამუშაო ადგილს. იზრდება ფასები. სოფლის მეურნეობა არის ჩავარდნილი. ეს არის მათთვის, რა თქმა უნდა, ყველაზე მნიშვნელოვანი საკითხი, მაგრამ ეს ებმება რას? დღევანდელი ხელისუფლების არასწორ პოლიტიკას. როგორ უნდა შეიცვალოს ეს არასწორი პოლიტიკა? მხოლოდ და მხოლოდ არჩევნებით. ჩვენ ხო ამაზერზე ვართ ყველა. ხო დამთავრდა ძალადობრივი ცვლილებებზე საუბარი. ამიტომ არჩევნებზე ვარ ზუსტადაც რა არ არის. და სწორედ იმიტომ ნიჰილიზმის საზოგადოებაში, რომ მისი ხმა არის დაუცველი. როდესაც პოლიცია, უსაფრთხოების სამსახურები ერევიან წინასაარჩევნო კამპანიაში, მას არ აძლევენ თავისუფლად გამოხატოს საკუთარი პოლიტიკური არჩევანი. აი ეს შეიცვლება და დამერწმუნოთ საზოგადოების დიდ და მაღალ პოლიტიკურ აქტიურობას დაინახავთ და ხელისუფლების ცვლილება პირველად 20 წლის განმავლობაში კონსტიტუციურად არჩევნების გზის გახდება შესაძლებელი. და ეს ჩვენთვის, თითოეული მოქალაქეთვის, თქვენთვისაც იქნება ყველაზე დიდი მონოპოლი ბოლოს წლებში. აა რაც ხელისუფლებამ წარმოადგინა ამ პროექტის სახით, მიგაჩნიათ რომ ეს არის უმნიშვნელო? ეს არ არის საკმარისი და ეს არ ცვლის მთავარს, კიდევ ერთხელ ვიტყვი. შეთანხმებას პოლიტიკურ სისტემაზე არჩევნების და არ იძლევა იმ გარანტიას, რომელიც ჭირდება დღეს ოპოზიციასაც და პირველ რიგში საზოგადოებას სამომრჩეველთა და სიების გადამოწმებას. დანარჩენი კიდევ ერთხელ გავიმეორებ, დანარჩენი არის ის, რას იცედაც გარანტირებული უნდა ქონდეს მოქალაქეს. რო დაბალანსებულად უნდა გააშუქოს მედია, რა თქმა უნდა ესე უნდა იყოს ისედაც ნორმალურ ქვეყანაში. მე რო პოლიცია და უშურება არ უნდა მდევნიდეს, იმიტომ რომ აქვს განსხვავებული აზრი, ეს ისედაც ესე უნდა იყოს ნორმალურ ქვეყანაში, მაგრამ ამის აღიარება და გამოსწორებისთვის, რა თქმა უნდა, ნაბიჯების გადადგმა არის ძალიან მნიშვნელოვანი და დასაფასებელი. ა ვერდები ხოლმე ჰიპოთეტურ კითხვის დასმას, მაგრამ ახლა ერთასეთ კითხვას დავსვამ. თუ თამაშის ეს წესები რაც ჩამოყალიბებულია შეთანხმების ტექსტში, დარჩება ძალაში და შეიძენს კანონის ძალასა და შინაარს. თქვენ განზეგადგებით თუ დაღაბულდებით ამ წესებით თამაშს? როგორ შეიძლება განზეგადგომა პოლიტიკური ძალისთვის, რომელიც იბრძვის რო არჩევნებს არ მაგისმენდი რა ვინახავს თქვენგან არა ბატონო რეკლამა არა ანუ მე მეკითხები და პოლიტიკური პარტიები თუ ჰიპოთეტურ შეკითხვა დავისვით ჰიპოთეტური დარწმუნებული პასუხი ციცოდით ჩემგან არა პასუხი არ ვიცი ხო ჯობია ასე ვიცი კითხვა ჩვენ პოლიტიკიდან არ მივდივართ გასაგებია ჩვენ ეხლა ვიწყებთ რეალურად პოლიტიკურ ბრძოლასაც კამპანიასაც და კიდევ ერთხელ გავიმეორებ თავარ თანამონაწილედ ჩვენ გავხდით და პარტნიორად ამ საქმეში საქართველოს საზოგადოებას და ხალხს. თქვენი აწყვე ყოფილი პარტნიორების ახლების ერთი არგუმენტი მინდა გავიხსენო დაკავშირებული ამ საკითხთან. მათ თქოს, რომ როცა შენ არ თანხმდები ხელისუფლების შემოთავაზებას და ამას აჩვენებს ხანგრძლივი პრაქტიკა ხელისუფლებასთან ურთიერთქმედებისა, ის უკან წაიღებს ამ შემოთავაზებას და აკეთებს გაცილებით უარეს. Ну, უარეს, რაც მისი აზრით არის, ახლების აზრით არის უარესი. გაიხსენე მაგალითად სულ ახლო ეს ნიმუში. თბილისის ბიომეტრიის შესახებ წინააღმდეგება, რომელიც რვიანმა უკუაგდო და მე საერთოდ მოიხსნა ბიომეტრიის საკითხი მათ შორის თბილისშიც. მოკლედ მათ გააკეთეს კონკრეტული დასკვნა, რომ სულ არაფერს ჯობია რაღაც გამორჩეთ. Ну, როგორც ქართული ენდაზე ამბობს, ყავს კაკალი გავაგდებინოთ, ხო? აი ეს დასკვნა გააკეთეს რა. და თქვენა დასკვნა გააკეთეთ ხელისუფლებასთან ურთიერთქმედების შედეგად. როდესაც ხელისუფლებასთან საუბარში ინარჩუნებ შენი პოზიციების სიმტკიცეს, გაქვს არგუმენტები, სწორად აყენებს საზოგადოებას საქმის კურსში. საერთაშორისო მხარდაჭერას მოიპოვებ, შედეგი მიღწევადია. დღეს ის, რაც შემოიტანეს მოლაპარაკების პროცესში ხელისუფლების მხრიდან, ეს რა თქმა უნდა ამ მიზანმიმართული მუშაობის შედეგია. მაგრამ ჩვენ გვაქვს ვალდებულება. ჩვენ არ გვინდა კოსმეტიკური ცვლილება. ჩვენ გვინდა საზოგადოებასთან, ხალხთან. ჩვენ რატო დავიწყეთ ეს პროცესი? ახლებთან ერთად და ქრისტიან დემოკრატებთან ერთად. ორი მთავარი საკითხია გადასაწყვეტი, კიდევ ერთხელ მინდა გავუსვა ხაზი. ეს არის როგორ სისტემას ჩამოვაყალიბებთ სამართლიანს, საარჩევნოს და დაზუსტდება თუ არა საქართველოს ამომრჩეველთა სიები. ეს არის ძალიან მარტივი, ამაზე შევთავაზეთ ბიომეტრიის ტექნიკის გამოყენება, რომელიც ადვილად დააზუსტებს ეს მოქალაქეს მართლაც საქართველოსია და აქვს მის მისების უფლება, სპეკულაციებს რა თქმა უნდა ბოლოს მოუღებს და საქართველოს მოქალაქეს მეც თქვენს აგვიდგენს ნდობას პოლიტიკური პროცესისადმი. ეს არის გასაკეთებელი, ამის მიღწევა შეიძლება სწორედ რუიანმა ამ ერთობით მიაღწია იმ შედეგს, რომელიც დღეს წარმოადგინა თქვენთან ახალმა მემარჯვენებმა. მაგრამ მე არ მესმის რატო არ ეყოთ მათ ნებისყოფა სიმტკიცე, რომ გაგვეგრძელებინა ერთად ბრძოლა უფრო მეტის მოსაპოვებლად, რაც რეალურად ჭირდება. მათ დაუჯერეს ხელისუფლებას, რომ მას თქვა, რომ აი ეს არის და ამის იქითმე არ მივდივარ. ალბათ ამიტომ. ეს მათი არჩევანია. ჩემი არჩევანი სულ სხვა არის. ჩემი არჩევანია ბოლომდე ბრძოლა იმისთვის, რაც სამართლიანია, რაც
არგუმენტირებულად ჩვენს მხრიდან გამაგრებულია და რაცაც საზოგადოება მემთხოვს, ჩემი ამორჩეული მემთხოვს. ანუ რაკლე ამ ბოლომდე ბრძოლაში არ დაიკარგოს დრო, რაც გულისხმობ გეტყვით. რომ აქ არის პუნქტები, რომელიც გულისხმობს მაგალითად ამავე წლის შემოდგომიდან მატერიალიზების დაწყებას. თქვა საარჩევნო სიების მონიტორინგისთვის ჯგუფების შედგენას. მე შევახსენებ მაყურებელს, რომ ეს ჯგუფები უნდა შედგეს ნახელისუფლების, პოლიტიკური ოპოზიციის და სამოქალაქო საზოგადოების წარმომადგენლებისგან პარალელურ საწყისებზე. ესე წერია. ანუ ეს ხალხი დაიწყებს თუ ეს ძალში დარჩება და მუშაობას აი ამ შეთანხმების განსახორციელებლად. ესე რომ ეს ხალხი მუშაობდეს და თქვენ კიდე იბრძოდეთ, რაღაცა ეს ამორ პროცესს ერთად ჭირს ამორ პროცესს ერთად დაანახვა. ბრძოლა არის სამოქალაქო აქტივობა. სამოქალაქო აქტივობა ნიშნავს, რომ საზოგადოების დიდი ნაწილი ფართო მასშტაბიანად დაუდასტურებს სააგაშვილს და ზოგადად საერთაშორისო თანამეგობრობასაც, რომ ჩვენ ვითხოვთ სამართლიანი არჩევნების ესეთი ფორმით განხორციელებას. ჩვენი უფლების ესეთი ფორმით განხორციელებას, რაც უფრო მასშტაბური იქნება, ეს ასახული იქნება გადაწყვეტილებებში და შევა სწორედ იმ დღის წესრიგში, რომელიც დღეს არსებობს. აი ამ შემოთავაზებში არადემოკრატიული რამე არის. ამ შემოთავაზებაში არასამართლიანი სისტემაა. სისტემა ხო იგივე რჩება, ბატონ დავით, ხო კარგად გესმის. გაზარდეს მხოლოდ და მხოლოდ დეპუტატების რაოდენობა, რომელიც სამართლიანობის ელემენტს არ შეიცავს. იგივე იქნება ზუსტად, როდესაც თუნდაც ერთი ელემენტარული ავიღოთ ბარიერი. როდესაც ვლაპარაკობთ, რომ მაჟორიტარი თუ მაჟორიტარია, რა ავიღოთ 50%-იანი ბარიერი. ვიმჟელოთ თქვენს წინადადებებს. ესე მაჟორიტარი საპრეზიდენტო ბარიერი რატო უნდა ქონდეს არ მესმის? 50%-იანი. შეიძლება 45 ქონდეს, მაგრამ ხო უნდა ვილაპარაკოთ. სალაპარაკო სივრცე დახურა სააკაშვილმა, როდესაც გადმოაცხადა, რომ 24 საათში არ მომიწერთ ხელს, ან საერთოდ აღარ გელაპარაკებით. ეს ტონიც მიუღებელია, ეს არის მისი სტილი, მაგრამ სტილი უნდა შევაცვლევინოთ. ჩვენ ხალხს გვაქვს ზალა, ეს უნდა დავიჯეროთ, ეს რო დავიჯეროთ, რა თქმა უნდა, ძალიან ბოლომდე სწორად უნდა გავაგებინოთ თითოეულ მოქალაქეს, რას ართმევს სააკაშვილი, როდესაც ამაზე არ თანხდება და ამაში სწორედ თანამშრომლობა და პარტნიორობა მოქალაქეების, სამოქალაქო საზოგადოების ჩვენი შედეგს ნამდვილად დადებს. მე ამაში ვარ დარწმუნებული. კარგი ბატონო ირაკლი, მოდი ამით დავასრულოთ მაშინ ჩვენ დღევანდელი შეხვედრა. დიდი მადლობა მოწვევისთვის. მადლობთ რომ მომძანდით. ჩვენი სტუმარი იყო ირაკლი ავასარია, თავისუფალი დემოკრატების ლიდერი. დიალოგი დღეს ამით დასრულდა. ჩვენ დღევანდელი გადაცემა მიეძღვნა ოპოზიციური აწ უკვე ყოფილი რვიანის ისტორიის დასრულებას, შეიძლება ითქვას. მისი წევრები აღმოჩნდნენ სხვადასხვა ნაპირას. იმის ყოლად დაეთანხმნენ თუ უარყვეს ხელისუფლების შემოთავაზებული პროექტი საარჩევნო გარემოს შესაცვლელად. ჩვენ ერთმანეთს შევხვდებით მომავალ სამშაბათს და არა ხუთშაბათს, ერთი კვირის შემდეგ. ნახვამდის.